ნარკომანიის სამბრძოლის შესახებ მთავრობის ახალი ინიციატივები დღეს ბიუროს ხელმას წარადგინება. კანონპროექტების მიხედვით ნარკომანიის ჩანაცვლებითი თერაპიის განხორციელებას სრულად სახელმწიფოს დაექვემდებარებაში გადავა. ამ მომსახურების გაწევა კერძო სუბიექტებს აეკრძალებათ. სხვადასხვა კომპანიებს ასევე აეკრძალებათ ფსიქოტროპული მედიკამენტების იმპორტი. ეს მიმართულებაც სახელმწიფოს პრეროგატივა იქნება. აღნიშნულ ინიციატივას საკანონმდებლო ორგანო დაჩქარებული წესით მიმდინარე კვირას რიგგარეშე სესიაზე განიხილავს. სიმკაცრე უნდა იყოს ძირითადად მობილიზებული მათ წინააღმდეგ, ვისაც ნარკოტიკის შემოაქვს, ვინც ნარკოტიკს ასაღებს, ვინც ნარკოტიკის გასაღებისათვის ახალი იდეები გააჩინა და ახალი სისტემების შექმნა. ეს არის დივერსია ქვეყნის წინააღმდეგ, დივერსია ქვეყნის მომავალის წინააღმდეგ. არა მხოლოდ ძალოვანი სტრუქტურები უნდა იყვნენ ამ თემაში ჩართული, რასაკვირველია, დაავადების მკურნალობის საკითხიც დახვეწას მოითხოვს, რასთან დაკავშირებითაც სერიოზული ნაბიჯებია დაგეგმილი ჯანდაცვის სამინისტროს ხაზითაც.